მოგესალმებით, ჯო თიმის მაყურებლებო, ახლა ვიმყოფით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და მივფრინოთ მონტენეგროში, სადაც გაგრა კონფერენციის პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე სუტიესკას დაუპირისპირდება. მანამ სანამ დავიწყებთ სიუჟეტი, ჩვენ თქვენა რომ გამოიწეროთ ჯო თიმის YouTube-ზე ხე დააგნოთ ზარისხილა კი, წამოდით და ერთად ნახოთ თუ როგორ იქნება მონტენეგრული ვოიაჟი. ორი განწყობაა რომ ითხრა. მეძინება ძალიან მაგარი. განწყობა გვაქვს იდეალური, ვიდივართ მოსაგებად. მეკითხო პარალელი ძლიერი მეტოქე და უნდა დავსვიოთ ეს ბარიერი შემა. აფუნდებით მალე და როგორი განწყობაა? ასმანზე საუბრები. ცოტა ისეთ პასუხია. რომელსაც ყველა ასწნობა უფრო მეტი მითხარ. გეძინა, წინაღამით გეძინა საერთოდ, აი აზე ფიქრობდი. წარმოდგენები. ერთი კვირა არ მიზინია ვაფშე. ყოველ დროს ვაუდი და მოგარი ადგილები. აქ ხა ჯიხვი. ის სიმღერა თუ იცი რობერტ ბარძიმაშვილი ჯიხვი ქარაცი ხდის. ამ რეპერტუარზე რა კომენტარს გააკეთე? არ ვიცი და ეხლა რო ჩავალ პირველი მაგას და ხალხი ძალები რო ვიცი. არა ბაზარი არ არის, მაგრამ მაგრად თუ უძებდება თვითონ ეს რაღაც. ხელი ექსი წამოვიდა და სახში მიხედავთ მე პასუხი. თქვენ სამჩოკერაში ყველაზე მნიშვნელოვანი მატჩი სინადღეა. თქვენი გუნდი ფინალში წყობდა, მაგრამ ეს კიდე უფრო სხვა საკითხია. რა თქმა უნდა, ხა ამ ეტაპზე როგორც მე მატჩურის ჩემი ფეხბურთელი ვიც, სხვა ეტაპზე გადავედი, სხვა ნაბიჯი გადავდი, თან მნიშვნელოვანი დღეა რა თქმა უნდა იმისთვის, რომ რაღაცა გამოვიდეთ კიდე მეტი ახალი გავიზარდეთ, ესე ვთქვა, როგორც ჩემი ფეხბურთელები მაჩურის მეც. სული სერიოზულობით ვემზადებ. გაგრაში ყველა ფეხბურთელი ქართველია და ყველამ კარგად იცის, რას ნიშნავს გაგრა საქართველოს. თქვენი აზრით ეს ფაქტი როგორც უნდა გეხმარებათ თუ რა სამოტივაციო მომენტში ფეხბურთელების დადებითად განსამოხდეთ? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე თვითონ არ გავიზარდე, მე ვიცი, მართლა ვიცი, რას ნიშნავს ის გაგრა საქართველოსთვის, რას ნიშნავს ის, რომ ჩვენ დღეს აქ ვართ, სადაც ვართ, გამოვედით და უძახით, რომ აფხაზეთ საქართველოა, ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ეს ყველა ფეხბურთელმა იცის და რა თქმა უნდა, სამოტივაციოდ იმისთვის, რომ ჩვენ ჩვენი ქვეყანა წარუადგინოთ უკვე, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. ძიმებო ახი ვამბობენ და რა ზრჩი მოძრაობ. შეჯერობით აია რა. ვარჯიში რომ ნახავ და. აი რა, ბატონი ბესო ამ თამაშის წინ ამდენად ემოციური დღე იქნება. ან დიდი დატვირთვა აქ ამ დღეს, როგორც საფეხბურთო ისე ჩვენ ცოტა სიმბოლიც ვარ. ეს ვფიქრო და ვგრძნობ რომ გამოვალდა ვიბრძოლეთ. და ვესწრებით ბავშვებს. ესეც ჩვენი მატჩის დღე, ხომ მივდივართ სტადიონზე და ძალიან მალე დაიწყება სუტიესკასა და გაგრა შეხვედრა. წარმატებული ჩემთვის იმედია, წარმატებული დღე იქნება ქართული გუნდისთვის. ჩვენთან გამიდა. ყველაფერი უნდა გამიგოთ იმისთვის, რომ დევანდელი შეხვედრა ისე დავასრულოთ, როგორც ჩვენ გსურთ. ჩვენ მომავალს, ჩვენ გსურთ, რა. ამიტომ ყველა ჩვენ ნაბიჯი, ყველა ჩვენ ორთაბძოლა იქნება გადაწყვეტილი. გამიჯერეთ, რა. ეს ჩვენ დიდეულ ჩვენთან წერ ჩვენი ისტორია. ჩვენი კარგი თამაში, ჩვენი უბრალოდ კარგი თამაში მაყურებელს მოგვიყვა. ხუთმეში მოედანი, რა.
მაჩის მე-17 წუთის სამწუხაროდ გაის ანგარიში სუტკეს სასარგებლოდ 1-0 იგებენ მონტენეგროელები. იმედია ჩვენს ჩვენს თამაშს თამაშებს დარჩენ დროში მე-17-ის. კეთესობა მასპინძლებს უზნამეთზე მეორე გოლი გაიტანეს, მაგრამ საბედნიეროდ თამაშგარე მდგომარეობის გამო არ ჩაიშვალა. აი პირველი ტაიმის ბოლოს 53 წუთუნდა ძალიან კარგი შანსი ანგარიშის გათანადვის, თუმცა გიორგი ბეკუას მიზანი იყო არასუსტი. პირველი ტაიმის შემდეგ ანგარიში არის 1-0. სუტიესკა სასარგებლოდ შეგასანთროთ, ჩვენი სპონსორები არიან ენერგეტიკული სასმელი კაბისა და ტურისტული კომპანია ვოიაჟერი. და შეეხება თამაშ მონტენეგროელებს, ყველათ უპირატესობა და ნახოთ ორივე გუნდის ფეხბურთელები რა შემოგვთავაზებენ მეორე ტაიმში. აი 75-მდე კინაღამ გავიდა, მაგრამ ფეხბურთში კინაღამ არის უნება. ხაბიაშვილს ჰქონდა ძალიან კარგი გატანის შანსი, რაღაც 13-14 მეტრიდან კარში ვერ დაატყა სამწუხარო ზუსტად 1-0-ს ვაგებ კვლავ. აი რა გამოაჩინა ამ თამაშმა შენთვის? ო, ძალიან ბევრი შეული ამ გუნდს და პოტენციალი აქვს ძალიან დიდი. და მე მგონია რომ თბილისში უფრო მაგრა ვითამაშებ. აი გუშევა წლება ხალხი იძახა, ბიჭო, ლიგა 2 გუნდივა და ხალხი იძახდა რომ თამაში დაამთავრა. ისრაელის ეს დოფი აქ არ გამოდის. მითხარით ერთი რა გუნდა? ერთად მომენტი რა შეიძლება? რა რა გუნდა? რა დაინახე ამ თამაშის მერე? როდი გამოვაჭამეთ? ზეჩი გეუნდა, მოდა უეჭველი გავარ. მეტი რა. მაშასე მაჩი დასრულებული 1-0 სუტიესკა სასარგებლოდ, მაგრამ აქ ყველაზე მთავარი ისაა რომ გაგრა კვლავ ბრძოლაშია და მათ შეუძლიათ ამ ორმა ჩემი დაპირისპირების გავლა, მაგრამ ამ საჭიროა რომ 15 ივლისს მიიღებ მესხის სახელობის სტადიონზე ბევრი გულშემატკივარი მოვიდეს და ადგილიდან გაამხროვონ ჩვენი საყვარელი ქართული გუნდი. ასე რომ გეუბები ყოველას ბევრი უნდა ვიყოთ გამარჯვებით შეხვედრაში. ერთ-ერთ ასე ჩვენი მონტენეგროული ვოიაჟი დასრულებულიო გუნდებით საქართველოში. ძალიან დიდ მადლობას გითხრათ ყოველს, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით. ძალიან დიდი ხნაა რომ გამოიწეროთ ჯეოთიმის YouTube-ზე და დააგინოთ ზარისბლოგი, რათა მომავალში კიდევ უფრო მეტი ვლოგი და სიუჟეტი შემოგთავაზოთ ქართული ფეხბურთის შესახებ. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.